now very intensively working on the NATO BI group. In Georgia, we have had a very long cooperation with ACT and very fruitful cooperation in education. The first one and one of the most important ones is that which is the Georgia School of Partners. The second initiative connected to training is the situation today is that because of the help of training with NATO member and partner countries and this cooperation for programs at the moment, and we get some of the best young people joining the National Defense. ეს არის პირველი ვიზიტი ამ დელეგაციისა საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წელია, რაც თანამშრომლობა არის ინტენსიური საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და ნატოს ტრანსფორმაციის სარდლობას შორის. სასიამოვნოა ეს ვიზიტი შედგა ახლა სამიტის შემდეგ და ჩვენ ქონდა საშუალება დეტალურად განგვეხილა ის არსებითი პაკეტი, რომელიც ნატოსა და საქართველოს შორის შეთანხმდა და ჩვენ ქონდა საუბარი იმაზე, თუ რა როლი შეიძლება ითამაშოს ACT ნატოს ტრანსფორმაციის სარდლობამ ამ პაკეტის ეფექტიანად განხორციელებაში. დღეს საქართველოს თავდაცვის სამინისტროში ვიმყოფებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია. საქართველოსთან თანამშრომლობას დადებითად ვაფასებთ. იმედი მაქვს, მომავალში ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება.